მოგესალმები დღევანდელ ჩვენ გადაცემაში დემოკრატია თუ ოხლოკრატია ვისაუბრებთ პოლიტიკურ პარტიებზე, მოახლოებულ არჩევნებზე, რეალურად მარტო მოახლოებულზე, არჩევნები დაწყებულია რეალურად და აგერ მაჟორიტარებიც წარდგენილია. ჩვენი სტუმარი იქნება ბატონი ბესო ჩუბინიძე. ბატონ ბესოს ყველა კარგად იცნობს, მათ შორის შოუ-ბიზნესიდან, არა მარტო შოუ-ბიზნესიდან. მოგესალმები ბესო. გამარჯობა. მადლობა მოწვევით. ასევე მადლობთ რომ მოგზანდით დღეს ჩვენთან გადაცემაში ბესო. შენ ახლა რო ვთქვათ რომ ახლა იღებ მონაწილეობას არჩევნებში, ახალი პოლიტიკური გაერთიანება დაარსდა, ასეთი ქართული ფესვები. კი ბატონო. და როგორც ჩვენ ვისაუბრეთ, რუსთავში იქნები მაჟორიტარი კანდიდატი. რო ვთქვათ რომ შენ შორს ახალ პოლიტიკისგან ეს ასე არ იქნება, რა სწორი. რა შენ მუდმივად პოლიტიკასთან ახლოს ხარ, შეიძლება ახლა არ ხარ პარტიაში ან არ იღებ რაღაც მონაწილეობას აი ამ ხრივ, მაგრამ ნუ ყოველთვის შენ საზოგადოებაში აქტიური იყავი, ყოველთვის შენს მოსაზრებებს გამოთქვავდი და ეს არის ზუსტადაც პოლიტიკა რეალურად რა. აი როგორ მომწონს რა კარგად განმარტავრო ადამიანს, რომელსაც იცის და პოლიტიკა როგორია, მაინც და მაინც პარტიაში. ხო, არა, რა თქმა უნდა, შენ თავისთავად ყველა პოლიტიკას ვაკეთებ რაღაცა კონკრეტულ შენ ხარ. და ამ პოლიტიკას აკეთებ შენ უკვე რაც 30 წელიწადი. უბრალოდ ახლა შენ პარტიაში შეხვედი. რაც არ გამიკეთებია აქამდე. პარტიაში შეხვედი და აპირებ უკვე ასე ვთქვათ, აი უკვე პარტიიდან იბრძოლო. ხო, აი რა პარტიაა რომ გეტყვი ახლა ჯერ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. მე წინა შემთხვევაში იმდენი მაყურებელი ყავდა ბორის მაჟიკოვთან ვიყავი სტუმრად და ქართულ ხელოვნებას და კულტურაზე ვსაუბრობდით. შოუ-ბიზნესი ასე ცალკე არ გამოვყოფ ხოლმე. ქართული ხელოვნება და კულტურა გაცილებით დიდი სეგმენტია ვიდრე მარტო შოუ. თუმცა რაც აი საბჭოთა კავშირი დაინგრა და შოუ-ბიზნესზე დაიწყო, აი შოუ-ბიზნესად მონათლეს. მონათლეს, მაგრამ შენი ხარ სულ? კი, კი, ასეა. ერთ-ერთი პიონერი ხარ. 93 წელი. აი ამიტომ თქვი. 1993 წლის პირველი თებერვლიდან თარიღიც გიმახსოვს. იცი როგორ თემა, ხუმრობა იქით იყოს და კი, ჩვენ პოლიტიკას ვაკეთებთ, პირველად მე 93 ამეთიდან ბავშვობის პერიოდე მოდი ასე და ვთქვათ იმ თინეიჯერობის და იმ გარდამავალი პერიოდის რაც ჩვენ ქვეყანას ქონდა და ვთვლი რომ ის ხელოვნება და კულტურა არის ერთ-ერთი არის არა უნდა იყოს პრიორიტეტული ნებისმიერ ქვეყანას და სახელმწიფოსთვის მithuetes იმ ქვეყნისთვის რომელსაც საქართველოს ქვია და რომელიც მოიყვანა აქამდე რამ და ხელოვნებამ და კულტურამ. ამაზე რომ დაფიქრდეს ადამიანი, მიხვდება რომ ამ სიტყვებში ყველაზე დიდი სიმართლეა. ეხლა რაც შეეხება ქართულ ფესვებს, უკვე აღნიშნე შენ ახალი პარტია ეს. აპრილის თვეში იყო დაფუძნებული, უკვე ხო პანდემიის პერიოდში დაფუძნებული პარტია. და მისი შექმნელი არის ამერიკაში მცხოვრები ქართველი ემიგრანტი, დაახლოებით 2000 წელია ადამიანი წასულია საქართველოსდან. ბატონი თენგიზ ოქროპილაშვილი ფილადელფიაში. და იცი როგორი ადამიანია, მე სამწუხაროდ პირადად ჯერჯერობით არ ვიცნობ ამ ადამიანს, გასაგებ მიზეზების გამო ჩაიშალა მისი ჩამოსვლა რამდენიმე პერიოდის განმავლობაში. არ ფრენა ყველაფერი და ინფორმაცია მაქვს უკვე რომ აგვისტოს შუა რიცხვებისთვის ის უკვე აქ იქნება გადაჯდომებით, ასე ვთქვათ, ევროპიდან რაღაც რეისების შეცვლით. ბატონი თენგიზი უკვე შემოუერთდება, ფიზიკურად შემოუერთდება ქართულ ფესვებს. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ მე ასეთმა ზეპარტიულმა და არაპარტიულმა პროფესორთა ადამიანმა რატომ მივიღე გადაწყვეტილება? თუმცა პოლიტიკურად ყოველთვის აქტიურმა. ხო, ნუ ასე იყო. ასე იყო. ასე იყო, მიუხედავად იმისა, რომ მე კულტურის ჟურნალისტი ვარ და ასე ვითვლები და ასეთად მოვიაზრები ადამიანებში, კულტურის და ხელოვნების ჟურნალისტი, მე ყოველთვის ჩემი მოსაზრება მქონდა კონკრეტულ საკითხებზე, შესაძლოა ზოგზე მწვავე, ზოგიერთზე ზემწვავე და ნუ ზოგიერთზე რაღაცა ისეთი. მაგრამ მუდმივად დაფიქსირები შენ შეესწროს. კი ბატონო, იცი რა არის, თუ ჩვენ ჩვენს აზრს არ დავაფიქსირებთ რაღაც კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით, თვლი რომ ამით გარდა იმისა, რომ ხელ შეუწყობთ ჩვენ რაღაცა ნეგატიური ფონის გავრცელებას და ღრმად ფესვების გადგმას, თვლი რომ იმ ადამიანების დეფიციტს ვიგრძნობთ, რომლებიც არიან მართლები და მე ჩემ თავთან ვთვლი რომ ვარ მართალი და ჩემ ხალხთანაც და ჩემ ადამიანებთანაც ვარ მართალი და რას ნიშნავს ეს? როცა მე ვამტკიცებ რაღაცას ნებისმიერ ეთერში, ხო, ამას არ ვამტკიცებ იმის გამო რომ ვიღაცამ კარნახობს და ვიღაცა კოდალასავით თავში, არა, მე ასე მჯერა, მე ამ ცხოვრებით მიცხოვრია, მე ასე მოვსულ ვარ, მე ასე მიომია პირდაპირ და ირიბი გაგებით და შესაბამისად ამ ჩემ სიმართლეს ვიცავ, რომელიც
დავრწმუნდი და რომელსაც ხედავ, რომ საზოგადოების 80%-ისთვის არის მისაღები და არის მართალი. თუმცა ის 10%-ით ჩვენი ქვეყნის შვილები არიან და ძეშეცნობილი ხონქსმენი, ეს სიყვარულწმობა, მათაც არ არის ჩვენ. აა, თქმა უნდა, მათ ისინი კი არ უნდა მოუკლათ და კი არ უნდა ცემოთ და კი პირიქით, ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ენით რაღაცა შევისმინოთ და მე მგონია, ეს ჩვენი მოვალეობა და ზუსტად ის სიყვარულწმობა, რასაც ქართული ფესვები ქვია, ხო? აი ეს ორი სიტყვა ჩემს იმდენად ახლოა შინაგანად, იმდენად მნიშვნელოვანია, ხო? რომ გადავწყვიტე, რომ ამ ბრძოლაში ჩართულიყავ, ზუსტად ვიცი რა ბრძოლაც მე ის. ეს არ არის ჩემთვის ახალი. დაწყებული სხვათშორის დამეთანხმები ძალიან მნიშვნელოვანი ომია, ტროლიზმის ომი. ეს მთელ სოფლიოში შემარა, ჩვენთან მით უმეტეს. ჩვენთან საქართველოში არ ვიცი ეს ეს. თან დაუჯელია საქართველოში ეს. აი სადამდე, აი ეს თემაა ზუსტად უყურე, როგორი დაუჯელია. იცი, არის ადამიანთა კატეგორია, რომელსაც დღემდე ჯერა, რომ ის თუ რაღაცა კონკრეტულ ინფორმაციას გაგივრცელებს და დაწერ შენ შესაძლოა ტყუილს, რა თქმა უნდა. მოდი საზოგადოებას კიდევ ერთხელ აუხსნათ. მე ვიცი, რომ იცი საზოგადოებამ რა არის ტროლი, მაგრამ ტროლი არის ყალბი მატყუა რა ადამიანი, რომლის სახელი და გვარის უკან იმალება აბსოლუტურად სხვა ახალ და გვარი, მაგალითად ერთ ადამიანს შეიძლება ჰქონდეს სოციალურ ქსელში შექმნილი 10, 15, 20 რამდენსაც მოერევა სხვადასხვა სახელის და გვარის შექმნილი და იმით გივრცელებდეს ტყუილს. ანუ ყალბი ინფორმაციის გამავრცელებელია ტროლი და ფეიკი ინფორმაციები. ეს არის კატეგორია ადამიანების, რომლებიც ძალიან სერიოზული ძალა. ეს სისხლის სამართლე დასჯადია და სოფლიოში ამას იჭერენ. ჩვენთან არის დასჯადი? აი მე რაღაც რეალურად არ არის ეს დასჯადი. მე ამის დაჭერილი თითქმის არ ვარ. მე არ მსვენია და არ ვერავინ ვერ ნახე და სოფლიოში სხვათაშორის არა მარტო ესე იგი ბესო, არა მარტო ტროლები. არის რიგი ინფორმაციები მართალიც რო იცოდეთ, ხო? იმაზეც ისიც კი დასჯადია, იმის გავრცელებაც კი. თუ იქ რაღაც სახელმწიფო იმას თუ ეხება. არა მარტო პირადს თუ ეხება, რაღაცას თუ ეხება, იმას ოღონდ. სხვათაშორის ჩვენთან იყო რაღაც სტელობები, ხო? მაგის პირადი ხო? რაღაც 1-2 კაცი მართლა იყო ამაზე დაშჯილი, მაგრამ რასაც ქვია მართლა ტროლები, რომ აი მაგალითად რაზეც თქვენ საუბრობთ, რომ აავრცელებს ყალბი ინფორმაციას. ყალბი ინფორმაციას აავრცელებს, აი იტყვის მაგალითად, რომ ეს არის მკვლელი მაგალითად, ან მოიპარა. კი, კი. ხო და არაფერი, ამაზე არაფერი არ არის. ის არის ყველაზე მეტად საზოგადოების რაღაც ნაწილს რომ შეერა ამ ყველაფრის იმდენად შეერა, რომ აი წაიკითხავს რაღაცას. ახლა ჩვენ გავლილი გვაქვს ეს თემა 90-იან წლებში, მე ჟურნალს უშვებდი ვარსკვლავებს, ასეთი ჟურნალი ჰქონდა და ძალიან კარგად ვიცი სათაურის ფენომენი რას ნიშნავს რა. თავი არის სათავე. ხო, იქ კი აღარ ის რაღაც წერია ის. ხალხო, ადამიანებო, ჩემო ძვირფასო საყვარლო ხალხო, რა დამიჯერეთ, ყველაზე მთავარი არის ის კი არა სათაურში რა წერია. შიგნით რო შეხვალ იქ როგორ არის გაშიფული. ასე თუ თქვა თუ არა ეს კაცი. ხო, ეს სერვისერტორული ბოლო ინფორმაციას გეტყვი ჩვენი მეგობარი ზურა დოიჯაშვილი, რომელიც იცი საზოგადოებამ როგორ არის უკვე ძალიან ცუდ მდგომარეობაში, მოდი იმათ ვიტყვი რა, იოლ ფორუმებში ვიტყვი, ისრაელშია, სამკურნალო პროცესშია და ზურა შესახე, აი მაქსიმალურად რითაც შეგვეძლო ყველა ჩავერთეთ მის ანუ ხო მდგომარეობის გამოსწორებაში. ინფორმაცია გავრცელდა, აი ტროლიზმის ძალიან მარტივი ვიღაცა, სადღაც რომელიღაც ჭესაიტმა დაწერა, აი ჭესაიტებზე საერთოდ თემა დაწერა, რომ ზურა დოიჯაშვილის მეგობრებმა ბინააჩუქეს და გავრცელდა ხო ის როგორ არის ვირუსულად ვრცელდება ეს ხალხი ულოცავს მე მეც გეტყვით იცი თქვენ აი ესეთი რამე მოხდა ბესო რომ ადამიანმა ცუდად გახდა სამავთყოფოში წაიყვანეს რა დაწერა რომ ისა რა ქვია მუხიანში დაეტაკა მანქანა იმას კაცს და მოკლა თურმე ეს არის ორი კვირის უკანდელი ინფორმაცია რომელიღაც საიტმა აიღო ხო და ბავში ბავში მოკლა გაშვებული ყავს თუმცა 13 წლის ბიჭი დედას უცებ წაიკითხა მოკლა ვერ გაიგო დააკავშირა თავისთან გულგული ცუდად გავხდა ამ ბავში მოედანზე თამაშობს ანუ ხშირ შემთხვევაში არის ისეთი მავნე არის არამარტო ესე იგი არ არის აუცილებელი რომ ეს მოდელირებული ქრონიკა იყოს რა ძალიან ბევრი ადამიანი ისეთ რამეს წერს იგივე ამ ფეისბუქზე აი ამ სოციალურ ქსელებში რომელიც საშიშია მართლაც რა და ამაზე მართალს ამბობ და რატო გავამახვილეთ ყურადღება ჩვენ ახლა ტროლებზე ხო შეიძლება სასაცილო ჯერდეს, მაგრამ არც ისე სასაცილო თემა. დღეს გარდა ფულისა არჩევნების მოგებას რაღაც სერიოზულ პროცენტს აეს მიმდინარეობა და ეს კლასტერი, ტროლების კლასტერი ძალიან მნიშვნელოვანია. რომელიც ფინანსდება სერიოზულად. ხო, დიდი ფულია მაგაში, ძალიან დიდი ფული და სამწუხაროდ საზოგადოება არ უღრმავდება ისე სერიოზულად ამ თემას, როგორც სერიოზულ მიდგომასაც იმსახურებს ჩემი აზრით და ამიტომ ამახვილებ ყურადღებას. წილის წამებაზე ხო არ უნდა იყოს მართლა საშიშელი რა ბესო რა. უნდა იყოს და არა ადმინისტრაციული რა. არა, პირდაპირ რა.
უნდა იყოს. თუ ადამიანზე არის რაღაც, მართლა არ უნდა ილაპარაკო რა. ყველაზე მეტად ალბათ საზოგადოებას უნდა მოუწოდოთ იმისკენ, რომ ვინც კი რაღაცა ინფორმაციას კითხულობს, მოდი გადაამოწმოს ეს ინფორმაცია, შევიდეს იმ ტროლის აკაუნტზე და ათვალიო ერთი სურათი რომ უდეს ადამიანს და ისიც რაღაც ბუნების ხო. არა, ეხლა რაშია საკითხია, ბესო უკვე ბევრი ანუ ტროლები უკვე ადამიანები კი არა. პირდაპირ ზოგი სააგენტოებივით იქცა ტროლებად, რაღაც საიტები და გაკეთებული საინფორმაციო სააგენტოები, ფეიქ ნიუსებს რომელიც არის. მიდის და ადამიანი უყურებს რა შენ თქმის არის, რაღაც სათაური წერია სულ სხვა, იქ არაფერი არ ხდება ისე. ფოტო რაღაც სულ სხვა და იმან კი აღიქვა უკვე ეს. რატო იცი მე ჩემ თავზე გამოვცადე ეს ყველაფერი და უკვე აი ახალი შექმნილია როგორ მუშაობს რომელია და მინდა აქვე ჩავამატო. მე რომ დაიწყო თავის მართლება. ეს უკვე მოგებული, ეს უკვე აი არა, ეხლა აი ძალიან სერიოზული საკითხი წამოწია ეხლა შენ. უნდა გავცეთ თუ არა პასუხი მსგავს ყალბ ინფორმაციებს. ვიღაცები ამბობენ, რომ არა, უნდა გავატაროთ და ეს თემა. აი ეხლა მე პირიქით ვეცდები, რომ დაგიმტკიცო, რატო შეიძლება რომ შევედავოთ ასეთ ადამიანებს. მთელი ჩემი ცხოვრებაა, ხო, ვცდილობ ამ ყალბ ინფორმაციებს დაუპირისპირდეს სიმართლით. აი რა დრო უნდა დახარჯო, წარმოიდგინე, რა ენერგია უნდა დახარჯო და ადამიანური რესურსი, რომ ტყუილი ინფორმაციის გამავრცელებლებს შეეწინააღმდეგო. მაგრამ მე ვთვლი, რომ აუცილებელია ამის გაკეთება. ვიღაცა გამოვიდა და ამას წინა დამიწერა, აიო შენო სადიყავიო 2008 წლის ომის დროს, რომ ალბათ წითელ ხიდზე გარბოდიო. შევმოწმეთ IP ადრესი, შევამოწმეთ ყველანაირად და აღმოჩნდა ერთ-ერთი პარტიის აქტივისტი, ნუ წითლების პარტიის აქტივისტი. ადამიანი, რომელიც მე მაბრალებს იმას, რომ 2008 წლის ომის დროს ვიყავი სადღაც წითელ ხიდზე გარბოდი და რომაც არ იცის, ან იცის, რომ მე ცხინვალის მისადგომთან ვიყავი და ჩემს მოვალებას ვასრულებდი ამ შემთხვევაში, როგორც ჟურნალისტი ის, ხო? ვიღაცამ შეიძლება დაუჯეროს იმ ადამიანს. იქვევით კომენტარები წავიკითხე მერემე. უი მართლა, აი ჩვენ გეგონა, აი სად ჩაიჭრა უკვე სიტუაცია. ვიღაცამ დაიჯერა იმ ტროლის გესმის და თუნდაც ეს მაკაცმა რომ დაიჯერა. ეს ერთი რო არისო, ეს იყო 10. 10-ვე სათითაოდ გაუგზავნე ინფორმაცია და უთხარო, აი მადლობ. იცი რა რესურსია? ეს ძალიან კარგია, ბესო. აი ამას შენ აკეთებ, ხო? გასაგებია მაგას აკეთებ. ამას მართლა მიაქვს ძალიან დიდი დრო და ძალიან დიდი ენერგია. აი რას ფიქრობ, აი მაგალითად მოხდი შენ პარლამენტში, ხო არ იბრძოლებ აი ამასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფო უნდა მოქმედებდეს. მე ვთვლი, რომ ჩვეულებრივი სიცრუეს, ა? ტირაჟირება სიცრუის, ეს უნდა იყოს სახელმწიფო დონეზე აყვანილი, უნდა იჯებოდეს, არა 4 ლარიანი ჯარიმი და ადმინისტრაციული სახადით და რა სისხლის სამართლის დანაშაული უნდა იყოს ეს. იმიტომ რომ ამ ინფორმაციამ შეიძლება შენ თმის არ ყვაზე მუხიანის შემთხვევაში მოხსენე. ინერგულა ხალმა ცუდად გახდა, ძლიერს გადა. და გარდაიცვალოს ადამიანი, ხო? იმ ადამიანს, ვისაც უცელებენ ყალბ ინფორმაციებს, ოჯახი ყავს, დედა ყავს, მამა ყავს, ძმა ყავს, შვილი ყავს, რაც ყველაფერი გასათვალის. ამიტომ ეს უნდა იდგეს სახელმწიფო დონეზე. ეხლა იმდენად სერიოზული, იმდენად არასერიოზულად უყურებენ ამ სერიოზულ საკითხს, რომ სამწუხაროდ, როცა ამ საკითხი სერიოზულობაში დარწმუნდება მასა და იქ ვინ ზევიძის, ხო, უკვე გვიან იქნება და ამიტომ ჯობია დროზე მიეხედა. ხო არ ხმარობენ აი ამ იქ ზევით ვინ ზიან, ისინი ხო არ იყენებენ. ზუსტად და ისინი ხო არ მფარველობენ ამ. კი, აი ეს კოჰაბიტაციაში შესული პარტიები რო არიან, ხო იცი? აი ეს პარტიები საკმაოდ წარმატებულად იყენებენ ამ ყველაფერს. საკმაოდ წარმატებულად, მაგრამ სამწუხაროდ მათ აქამდე ვერ დაუჯერებიათ და აქამდე ეგონათ, რომ მოწინააღმდეგე, შემწინააღმდეგებელი არ ყავდათ. არა, მათ ეყოლება შემწინააღმდეგებელი, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი ბაზა ადამიანის გასაფუჭებლად. გარდა ის, რომ არჩევნების გაყალბების მილიონი ხერხი არსებობს თურმე და ხალხო თქვენ რომ იცოდეთ რას უშვებიან თქვენ ხმას გასათხრელად რა. ხო, აი გარდა ამისა, აი ეს ინსტიტუტი და ეს კლასტერი, ტროლიზმის კლასტერი ძალიან სერიოზულად თამამშავს. ეხა კიდე ერთ გადავალქო მთავარ თემაზე, ქართული ფესვების თემას რაც შეეხება, ამაზე მინდა უფრო სერიოზული აქცენტები გავაკეთო. ჩვენ ხუთი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი უკვე წარვადგინეთ ამას წინათ. პარტია ეტაპობრივად კიდე წარადგენს, რა თქმა უნდა, სხვადასხვა რეგიონებში და ოლქებში ადამიანებს, მაგრამ აი ხელოვანი ხალხი დაინახეს ბევრი ამ ხუთ ადამიანში, ხო? გარდა იმისა, რომ კულტურა და ხელოვნებაა ჩვენი პრიორიტეტი, პირადად ჩემი პრიორიტეტი, ამ საქმიდან მოვდივარ და ამიტომ ასოცირდება, ვთქვათ. აქ არის ქართულ ფესვებს ყავს, აი მაგალითად მე რომ მკითხო სოფლის მეურნეობის თემაზე, რომ ალაპარაკო, მე არ ვიქნები პროფესიონალი და ვერც აი ყალბი პათოსით ვერ დავიწყებდი ახ სოფელუნ და აღორძინ. არა, ეს იქნება ყალბი და ეს იქნება მოტყუება იმ ადამიანების შემდგა. მე შემიძლია გესაუბროთ ვეტერანთა უფლებების დაცვაზე. ძალიან თამამად და ძალიან ეტაპობრივად აი გაწერილი პუნქტების სახით.
იმიტომ რომ მე თონ აფხაზეთის ომის ვეტერანი გახლავართ. მე შემიძლია გესაუბრო ქართველი ემიგრანტების და მათი ოჯახების უფლებების დაცვაზე. მე შემიძლია გესაუბრო ხელოვანი და კულტურის მსახური ადამიანების უფლებების დაცვაზე, მაგრამ გუნდს ყავს პროფესიონალი ადამიანი, რომელიც გესაუბრება რა ხედვები შეიძლება წარმოვაჩინოთ ჩვენ და როგორ წარმოგვიდგენია თუნდაც სოფლის მეურნეობის განვითარება ახლებურად. ამისთვის გუნდში არის ადამიანი. ამიტომ მე კი არ გამოვდგები ამას სასაუბროთ იმ გუნდის წევრს, გუნდში უნდა ყავდეს ისეთი ადამიანი, რომელიც ამას ისაუბროს. ანუ სხვადასხვა სფეროს სპეციალისტები. რა თქმა უნდა. ანუ ეს არ არის მარტო ხელოვანები და მარტო ემიგრანტები და მარტო ემიგრანტები, იმიტომ რომ რამდენიმე შეკითხვა დაისვა, რომ კი ჩვენ ძალიან გვიყვარს ზურაცინსკილაძე, ძალიან გვიყვარს და პირველი სიხარული რაც ნახეს, ეს იყო კულტურის და ხელოვნების სახურმა ადამიანებმა, ჯერ მარტო ქორეოგრაფიული ანსამბლი 3000 არსებობს საქართველოს, შენ წარმოიდგინე რამდენ ბავშვს მორალურად ზრდიან ისინი სულიერად ძლიერ ქართველებად და ეს სხვა თემა კინო, ხელოვნება, მუსიკა, წიგნი, ბიბლიოთეკა, ყველაფერი ხელოვნებაა ეს რა, მაგრამ როცა პრეტენზია გაქვს იმაზე, რომ შენ უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში გინდა იყო, შენ გასაგებია, რომ იქნები ლობისტი მაგალითად ხელოვნების და კულტურის, რომელიც ესაც არის კი არა, ბოლო მოვლენებმა, აი კოვიდ პანდემიის მოვლენებმა აჩვენა, რომ ესაც ოდავი ხალხ ფჭალებში ჩვენ ყველაზე ბოლო იმაში აღმოჩნდით რეგულაციებში. ყველაზე ბოლოს მიეხედა კულტურის ხალხს. იმიტომ რომ ლობისტები ყავდათ პარლამენტში სპორტსმენებს, იმიტომ რომ ლობისტები ყავდათ ტურიზმის, რა თქმა უნდა, კარგია ტურიზმი და კარგია ყველაფერი, მაგრამ აღმოჩნდა რომ არა პრიორიტეტულია. და რა არის პრიორიტეტული? სოფლის მეურნეობა და შიდა ტურიზმი. აი ეს უნდა იყოს პრიორიტეტული ჩვენი. ბესო, რა მინდა შეგეკითხვა? აი შენ თქვი რომ მართლაც აი სპეციალისტი ხარ აი ამ ხელოვნების დარგში, შეიძლება ასე რაღაცა მიგეთ. არა, რაღაცა არა. მართლა ბევრი გაკეთებული და ასევე შენ ისაუბრე ვეტერანებზე, ხო? კი ბატონო. აი ჩვენი თითქოს ხელისუფლება მუდმივად საუბრობს რაზე, რომ და წინაც, რომ ესე იგი დასავლური ფასეულობები დასავლეთიდან რაღაც უნდა ავიღოთ და ვიღებთ ხოლმე ყველაზე მახინჯს. მოდი შევხედოთ იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ვეტერანები დაფასებული, ყველაზე დაფასებული. მარტო ვეტერანი არა, მისი ოჯახის წევრებიც. რა თქმა უნდა, მაგრამ რო დაფასებული და მისი პენსია ორჯერ, სამჯერ მეტია, მაგალითად იმ ადამიანის პენსიისგან, რომელიც მუშაობს თუნდაც თეთრი სახლის ადმინისტრაციაში და მეორე კულტურა და ხელოვნება, რა დონეზე აქვს კინო, რა დონეზე აქვს ესტრადა და ზოგი რო იტყვის, აი დამისახელეთ თუ შეიძლება ერთი ქვეყანა ისეთი, ბესო, სადაც კულტურა და ხელოვნება არის ჩამოქცეული და ქვეყანა არის ძლიერი. აი ძელეთერ წაიღებს ახლა. ხო მე ანუ აი ამიტომ ამბობ რომ აი ზოგიერთმა რო აი ცოტა კილიკურად თქვა, აი ამს რა დროის სახიობებიან, რა დროის კულტურა, რა დროის ის არის, ხო? ხო არ არის ერთ-ერთი მთავარი რომ მართლა თუ ჩვენ ქვეყანა გვინდა, ჯარი თუ არ ყავს და ხელოვნება და კულტურა თუ ქვეყანას არ გააჩნია, მე მგონი ნოლია. გეთანხმები, ახლა გეტყვიათ, აი მარტივად წარმოვიდგინოთ, მე კიდე ბევრს მოვისმენ ასეთ ფრაზებს, რა დროს ხელოვნება და კულტურა პურის ფული არა გვაქვს. უყურე ქვეყანას, რომელსაც ქვია საქართველო, უნდა გადახედო, ვინ მოიწონა. კულტურა და ხელოვნება თუ არა გაქვს და განათლება, არც ტურიზმი გეყოლება, არ გექნება არასდროს. არც ტურიზმი გექნება და არც ტურისტიკი. შენ მოდი შემთხოვე და ის ტურისტი როჩა, არა, ტურიზმზე როაქვს აქცენტი გაკეთებული და პრიორიტეტული რომ არის ტურიზმი. ის ტურისტი რისთვის მოდის აქ შენთან ერთად, ძალიან მაინტერესებს. რა უხარია, რა შენი ზღვა და ისა, სადაც 10 დღიდან 7 დღე წვი, არა, როგორ გეკარო, აბა რა არის. მოდი შე და იმ სლენგს ვითხავ, გაბანძებული ყავდათ ერთ პერიოდი რესტორნის მომღერალ რესტორან, არა მეგობრებო, რესტორანმა სხვათაშორის აიღო პატარა სცენის ფუნქცია, როცა დიდმა სცენებმა ჩამოუშვეს ხევით, როცა 30000 გიჭდება ფილარმონიის სცენაზე შენი საკუთარი სოლო კონცერტის მოწყობა და ამის ფულს არავინ არ გაძლევს და არც გაქვს, არა რენტაბელურია, ხო? სახელმწიფო არ უწყობს. რა თქმა უნდა, მაშინ გადადიხარ პატარა დარბაზებში რა. ეს პატარა დარბაზები სხვათაშორის რესტორნი და კლუბური ბიზნესი აღმოჩნდა საკმაოდ წარმატებული. ესეც კი გაფუჭდა და რას მიუვაბით? ტურიზმის თემას მიუვაბით. ტურისტი მოდის აქ შენი, ვინ უკრავს ტაშს? ხო თუ მწვავს ყველგან წავენ, მოდი ყვათ რა. ყველგან. ეხა შენ გონია იქ უცხოეთში ბარბეკიუს რო აკეთებენ, შენზე ნაკლებ ბარბეკიუს აკეთებენ. არ არის ეს თემა რა. და ნამდვილად ასე. სხვათაშორის ძალიან კარგი ბუნება აქვს ყველას, ვინც მოდის ჩვენთან. აი ქართული რესტორანი იქაცაა და შე. ყველგან, მაგრამ ჩვენ რითაც ღირებული ვარ და რითაც ვაინტერესებთ ამ ადამიანებს, არის ეს ხელოვნება და კულტურა, მუსიკა, ცეკვა, კულტურა.
აი რა გინდა სუხიშვილებიდან დაწყებული გასტროლებს რომ იდიან, როდის ჩამოდიან, ღმერთმა იცის ხო, ისე გრძელდება ეს გასტროლი. ანუ ამ რისკმა მინდა, იცი? აი ეს აგდებულად ნუ იტყვით, რომ რა დროს ცეკვა და თამაში. არა, მე არასდროს. არა, თქვენზე არ ვამბობ, მაყურებელს იმართა. იცი, ცოტა მეტად დააფასეთ ის რაცაც შეუძლია ქვეყნის კიდევ დიდი და ბევრი ათასწლეულები გაშვება და მოყვანა. აქამდე რა მოგვიყვანა? ხელოვნება და კულტურა. დამიჯერეთ, ომში ბიჭები მიდიოდნენ სიმღერით, მე გეუბნებით აგერ აფხაზეთის ომის ვეტერანი. ნებისმიერი საბრძოლო პოზიციის შემდეგ, გამოსვლის შემდეგ, ჩვენ გიტარა ეჭირათ ბიჭებს ხელში და შავლეგოდან დაწყებული, დამთავრებული, აი ამას მღეროდნენ და ცეკვავდნენ ზოგი აჭარლოზე. იცი რა არის? ეს არის სულის მეომრისთვის სულის ასამაღლებელი საშუალება, ცეკვა და მუსიკა. თქვენ რა გგონიათ? ჩართეთ ქართული ფილმები ასე, რომ გააბიტურეთ და აღარ უყურებთ ამ ქართულ ფილმებს? ჩართეთ და ნახეთ. ხო, ეგ მეორე საშენელი პრობლემაა. მაგრამ კიდე კაი შემოგჭა რაღაც არქივი და კიდე კაი გვაქვს YouTube-ი, რომელსაც შეუძლია ჩაწერო მაგალითად მევლუდი და ამოგიგდო ზურაც ინცკილაძე და ნახა რა საკეთებ და როგორი კლასიკაა ეს ქართული კინოს და რისკმა რას დავაკავშირე. იცი, ომში მიდიან სიმღერით ადამიანები და ომიდანაც სიმღერით ბრუნდებიან და ეს ძალიან ჩავეძიეთ და ხა აქცენტი გავაკეთეთ ამაზე, მაგრამ არ არის ეს ხელოვანთა პარტია. ეს არის ემიგრანტების უფლებების დაცვის პარტია, სადაც არის ხელოვანი ადამიანები, რა თქმა უნდა, ქართული ფესვების მატარებელი ადამიანები. აი ეს ორი სიტყვა გეუბნება ყველაფერს. ქართული ფესვების მატარებელი იქნება ხელოვანი, პოლიტიკოსი, ბოტანიკოსი, გინეკოლოგი თუ ჟურნალისტი თუ არ აქვს მნიშვნელობა. ქართული სულის მატარებელი. აი ეს ხაზი უნდა გაატარო. თან ყველაზე მთავარი რა არის, იცი? ამას გავაკეთებ, იმას გავ ეს კი არა, რა გაგიკეთებ? ზურგს უკან რა გაგიჯერე ეს თქვი? და ზურგს უკან დაანახე ადამიანებს, შეიძლება ვიღაცამ შეიძლება მკითხოს ამას წინათ ერთი პოსტი დავწერო. აი ძალიან ისეთი პათოსი თო, აი რა გაგიკეთებია რუსთავისთვის, შე რომ რუსთავის მაჟორიტარული დეპუტატობა გინდა? თვითონ კითხვაც კი იმდენად არასწორად არის დასმული. არა, არასერიოზულ და არასწორად დასმული. რა გაგიკეთებია? არა, რაბერკეტები გაქვს იმისთვის, რომ გაგეკეთებინ? რაბერკეტებიც მე აქამდე მქონდა, როგორ ჟურნალისტ ბესო ჩუბინიძეს და ვთქვათ იგივე ხელოვნების მსახურ ბესო ჩუბინიძეს გამიკეთებია და ფურცელზე მაგ ჩამოწერილი რუსთავში მარტო თქვენი შვილებისთვის და ჩვენი შვილებისთვის იმდენი კულტ სულიერი ამაღლება ადამიანების დამიჯერე გაცილებით მეტია ვიდრე რა არის, იცი? ბესო, აი მე შემიტყვია, ეს მართლა დიდი პრობლემაა ქვეყანაში, როდესაც აი ადამიანები საუბრობენ, რომ აი რა გამიკე გააუკეთებია ამ პიროვნებას, ან იმას, აი მან გზა დამიგო, ვინ დაგიგო გზა? მართლა სააკაშვილი მოვიდა, ივანიშვილი მოვიდა, აი ცუდი პასუხი, შენი გადახდილი ფული და იმან ხელფასი აიღო, თავისი ახლობელი კიდე ტენდერში მოაგებინა და იქიდან მოტეხა, მერე რაღაცა მაპატიე და რაღაცა დაგიგო და მადლიერი უნდა იყო ამის თუ არა. ეს ვალდებულებაა, ეს ვალდებულებაა. აი ეს გვა აი ეს არის მართლა დიდი უბედურება ბესო, რომ საზოგადოებაში აი ვერ ასხოვებს ზოგიერთი ვალდებულებას და რა ქველმოქმედებას. კი ბატონო. ხო, გამგებელი რომ მიდის და ბიუჯეტის ფულიდან ყიდულობს მაგალითად რაღაცას და მოაქ უქონელ ოჯახში ან გაჭირებულ ღარიბ ოჯახში, ეს არ არის ქველმოქმედება, არის თავისი ხელფასიდან რო აიღოს და ძალიან კარგი შედარება გააკეთე და მაყურებელმა მინდა რომ ეს კარგად დაიმახსოვროს და მე ამის გამეორება ხშირად მომიწევს ხოლმე თუნდაც ჩემს სამაჟორიტო როლში რუსთავში და სხვებსაც მოუწოდებ ხალხმა. რა გაგიკეთებია ეს არასწორად დასმული შეკითხვა? ვისაც ევალებოდა იმან რა გაგიკეთა, ეს მოიკითხეთ. ხო, აი ეს არის ეს მოიკითხეთ ჯერ, რომ ამ ნათქვამისა არ იყოს ხო, ასფალტ როაგებ იმას შენი ხელფასიდან არა, შენი ჯიბიდან ამოღებული ფული დაგებს ის ასფალტ, ეს მისი ვალდებულება. ქველმოქმედება ბიუჯეტის ფულიდან თუ რამე კეთდება, ეს არის ვალდებულების გარანტია, კეთებული და არა რომელიღაც პიროვნება. უბრალოდ ხო გეუბნები, მასობრივად ხალხთან შეხვედრების დროს ამის საუბარია საჭირო, რა შეიძლება ჩვენ გვისმინოს დღეს მარტო 10000-მა კაცმა, მაგრამ 200000-მა კაცმა უნდა გაიგოს ეს ყველაფერი, ვინც არა მე ამ კონკრეტულ შემთხვევაში საუბრობ რუსთავზე მაგალითად, რა იმათმა და გაიგონ და უთხრან და მე არ მეზარზო ზარმაცი კაცი არ ყოფილიო, არ შეხვედრები მეზარება ადამიანებთან, არც საუბარი და არც ბოლომდე იმის შესაძლებლობების გამოყენება, რომ გაიგოს ეს ხალხმა რა არის ვალდებულება და რა არის ქველმოქმედება. რა გაგიკეთებია? ეს ყველაზე არასწორად დასმული შეკითხვა ჩვენთვის. ეს უნდა კითხო იმათ, ვინც იქ შედან დღესაც კი და სხვადასხვა კოჰაბიტაციაში არიან შესულები ერთმანეთთან და პარტიულ გარიგებებში კიდე ძალიან ცუდად. და ქართული ფესვების მიზანი
არის ზუსტად იმ ახალი პოლიტიკურად გაუსვლელი სახეების გამოჩენა და ასეც არის დღემდე ასეა. მე არ ვიცი ხარ ვინ შემოგვიერთდება, მე არ ვიცი ზეგ რა იქნება, მაგრამ დღემდე ასეა. ქართული ფესვები პოლიტიკაში გაუსვლელი სახეების ადამიანთა გაერთიანება. თვითონ ბატონი თენგიზ ოქროპილაშვილი, რომელიც ამერიკიდან ჩამოვა თავში ვახსენე, უახლოესი რეისი თუ არსებია აგვისტოს შუაში უკვე არის დაგეგმილი, გადასტომით რაღაც რეისები ჩამოვა ის. ის ადამიანი თვითონ არის, როგორ იცი, გულით პატრიოტი ადამიანი. მას ისიც კი ვერ წარმოუდგენია, როგორ შეიძლება ადამიანმა არაკეთოს გულით საქმე და ისე იქიდან სხვანაერად ჩანს რა, სხვა ქართველს ხო იცი სხვანაერი გული აქვს თვითონ საზღვარზე. მაგრამ აქ ჩვენთან აქ საქართველოს მაცხოვრებლებისთვის იგივე ფეიკები, იგივე ტროლები, იგივე ქუბი, აი ყველაფერი პრობლემა. გულითად, აი არჩევნებს იგებს ფული და არა გულიო, ამბობენ, ხო? ეს სანამ არ დაიმსხვრევა, ეს ტენდენცია. იგებს ფული და არა გული, ხო? აი მანამდე ვიქნებით, აი წუპეში, რა წუპეში 30 წელწადია ხო? სამწუხაროდ. რა მინდა შეგეკითხო, ბესო, შენ ის ადამიანი ხარ, აი შენ ხელოვანი ადამიანი ხარ, კარგი თქვი სიტყვა, რომ აი ხელოვნებას ვერ მსახურებიო. მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, ეს უბრალოდ მართლა რომ დაინგრა ეს საბჭოთა კავშირი, იმის შემდეგ ნუ შოუ ბიზნესი ესე შემოვიდა, ხო? შოუ ბიზნესში მართლა შეიძლება ნუ თიძზე ჩამოსათვლელი ადამიანი იყო, რომელიც ყოველთვის გამოდიოდი და იცავდი ქართულ ტრადიციებს და ყოველთვის ეწინააღმდეგებოდი, ნუ ეხა მაინც ცოტა რბილად ვიტყვი, LGBT პროპაგანდას. კი ბატონო. ამ საკითხში მეც ვერ ვიქნება ეხა ობიექტური სუბიექტური ვარ, იცი შენ ჩემი მოსაზრებით, რომ არავის მართლა თავში ჩარტყმის, არავის მოკვლის მოწინააღმდეგე ვარ, მაგრამ პროპაგანდა ამ გახრწნილობის და ამ ძალიან დიდი ცოდვის ფიქრობ არ უნდა იყოს. აი ბესო, როგორ ფიქრობ შენ? აი ტელევიზიების მხრიდან რა იქნება? ჩვენ ხო ხედავთ, მოდი პირდაპირ ვთქვათ, შოუ ბიზნესის წარმომადგენლები, ვინც დღეს ყვავის და ტივტივებს. მე არ ვიტყვი ხა კარგია, ცუდი არ დავიწყებ, ხო? მოდი რა პირდაპირ მხარს უჭერენ ამ LGBT თემს. და რბილად რომ ხო ერთი სამეგობროა პირდაპირ. ხო, შენ მართლა რომაც დაიწყეს შოუ ბიზნესი, როდესაც ესენი აი ისე რომ ვთქვა ცოტა ჟარგონულად რა, ძუძუს რო წოდნენ აკვა 91. ხო, შენ როცა დაიწყე, ხო ეს ყველაფერი, ხო? სად იყვნენ ესენი, მაგრამ აი აღმოჩნდა რომ მე ვერ ვთქვი შენ ძალიან წარმატებული კაცი ხარ, მაგრამ შენ გაცილებით მეტი გასახანი გაქვს. ხო არ ჩაგაჩოჩეს რაღაცების გამო. მცდელობა ქონდა კი, ძალიან დიდი მცდელობა ქონდა. მე მაი ზუსტად მომიშვი ბრძოლაში წინააღმდეგ. ჩემი პირდაპირ გეტყვი რა, ჩემი ბრძოლა აღმოჩნდა ბევრისთვის, თუნდაც კარიერა და ფინანსური წარმატების აი LGBT თემასთან დაკავშირებით კედელი. და ისინი დაეჯახნენ კედელს თავით, რომელიც ვერ გაანგრიეს და გაუტყდა თავები. გადატანე თუ ნიშნობით საუბრობ, რა თქმა უნდა, ვიღაც სარეგორო რაღაცა, რა თქმა უნდა, პროპაგანდა ძალადობის და კიდე მეღიმება ხომ ამასთან ერთ-ერთ გადაცემაში ვიყავი იაფარულავასთან და დაიწყო ასე გადაცემა. საზოგადოებამ ის მოძალადე და ჰომოფობად მონათლა და მე რა მკითხულობდი კომენტარებს. 100-დან 90 კომენტარი იყო. რომელმა საზოგადოებამ ხა, იმ საზოგადოებამ აი იმ ოცმა კაცმა, რომელსაც ქალის და ქალის ურთიერთობა კაცის და კაცის ურთიერთობა სიყვარულად მონათლა, აი ეს მარაზმი, აი ეს ჰეშტეგი, სიყვარული, ყველა სიყვარული, სიყვარული ამაზერზე ნი ჰეშტეგი. ანუ შეგან ძალადობის მოწოდება მე არ მომის ძალადობაზე მე ლაპარაკობთ ხალხო, აი მე პირველი გამოვე და პირველი დავიცა. აი ერთს ვიტყვი რა, შოუ ბიზნეს რო ახსენე. იცი რამდენი LGBT საზოგადოების წარმომადგენელია იმ შოუ ბიზნესში? ხო, არ წნარად არის ამ ავანტყოფობით დაავადებული, გავიმეორებ კიდე. ამ ავანტყოფობით დაავადებული ადამიანები არიან შოუ ბიზნესში, სხვა შორის საკმაოდ წარმატებული მუსიკოსები, მომღერლები, მაგრამ არიან შვიდად. მე მათთან ერთად მეგობრობ, როგორ გეკადრება, არაფერს არ აპიარებენ, არაფერს არ ამბობენ, რომ ეს კარგია, ეს ხო მოგბაძეთ, აი ჩვენ. სხვა საუბრობ ცუდია. ისინი ჩუმად წყნარად შვიდად, არავინ მათ უფლებებს არ არღვევს. არ დაიჯეროთ, რომ მათ უფლებებს არღვევენ. ეს ხალხი ერთი რაც აღმოვაჩინე, ამასთანაც ვიდეო გავავრცელე, მაგათ LGBT საზოგადოების ღირსეული წარმომადგენლის ვიდეო, რომელიც შაქარაშვილთან დაკავშირებით ამბობს ამაზრზენ ტექსტებს. ხალხო, დაიჯერეთ, ესენი არიან ყველაზე დიდი მოძალად, მათ ძულ ვართ ჩვენ. სიძულვილი ესენი კლაპარაკობს. მათ რომ ისე უფლება დახვრიტავენ. ჩვეულებრივად ეს საფოცე დაგვაყენებენ და ესე დაგვაყენებენ. მოძალადი ადამიანები არიან. ესენი არიან ძალიან ჰომოფობი ადამიანები. ზულ ვართ, აი ფიზიკურად ზულ ვართ ამ ადამიანებს და გვაბრალებენ იმას, რაცაც თვითონ წარმატებულად და რასაც გააკეთებენ. რა თქმა უნდა, ასეც აკეთებენ. მე რო დავდი ამ ჩვენი გიორგი შაქარაშვილის
ადმი მიძღვნელი ვიდეო LGBT საზოგადოება რა ვიდეოს უძღვნის გიორგი შაქარაშვილს გამოაქვეყნე გამავრცელე. როგორ მოიპოვე ეს სხვა თემა? აი იმხელა სიძულვილი ჩანს ამ ბიჭის რას, აი არ მინდა გავიმეორო, შედით ჩვენ TV Stars-ზე იმაში რა ქვია YouTube-ზე და მოусმინეთ ბიჭია თუ კაცია თუ ქალი მე თვითონ ვერ გავურკვევია და მოусმინეთ რა სიძულვილით ლაპარაკობენ ისინი გიორგი შაქარაშვილზე და ნორმალურ ადამიანებზე, ნორმალურ შეზღი ჩვენს 80%-ზე. კიდევ ერთხელ გეუბნებით რა, ამასთანავე ერთ-ერთი უთორცები ONG იყო საიტი და მათი უფლებების დამცველი საიტია და მიკავშირდა და სათაური გაუკეთეს ესეთი. რას იზამს პარლამენტ დაახლოებით პარლამენტში მოსვლის შემთხვევაში ჰომოფობიის წინ ასევასეთ ჰომოფობიურ განცხადებებს გააკეთეთ? მეუბნებია, ერთი განცხადება ამომიგდეთ მეთქვი, სადაც მე ჰომოფობიურ განცხადებას ვაკეთებ, თქო და ვერ მონახეს ტიპო. არა, ყოველთვის იყავით პროპაგანდის წინააღმდეგი. არავითარ შემდეგ. ყოველთვის ამბობდით რომ ცენტრის და ტაბურეტკით მდევარ იმდის რომ მღდელი რომ დაიმასაკნეს და აფიქსირეს ტაბურეტკა რომ იმასაც კი იმაშვები. არავითარ ცემა, არავითარ ტყეფა, ვერცად ვერ გაიგებ. მე თუ ხმამაღლავ საუბრობ, ჩემი ტონალობა ხმის თუ ცოტა მაღალია თქვენთან ურთიერთობის პერიოდში საუ ეს არ ნიშნავს იმას რომ მე თქვენ ქუჩაში რომ გამოდიხართ ან წიხლებს გიტყავთ ან ჩაქოლავთ ან რაღაც. არა. ის ვინც ამას აკეთებს, მე იმასაც კი მოუწოდებ ჩემს სამეგობროს, რომლებიც თქვენი გამოხტომების გამო, სხვათა შორის თქვენი ჩვენ და მის სიძულვილის გამო ვერ ამბობენ, ვერ აკეთებენ იმას, რომ მოგიწონ. აი რა, საინტერესო, იცი რა მინდა შეგეკითხო, ბესო, აი მაგალითად შენ არაფერი არ გითქვავს და შეგრაცხეს უკვე ჰომოფობად. ერთადერთი რამის გარდა შენ უბრალოდ აფიქსირებ, რომ ეს არის უმსგავსობა და ამის პროპაგანდა არ უნდა იყოს. რა თქმა უნდა. მე წამიკითხია ზუსტად აი ამ LGBT წევრთა ამ საზოგადოების მართლაც აი ეს ლინკები. უნდა დავხრიტოთ ეს კაცი. მაგალითად მე როცა მითქვამს, რომ პროპაგანდა ზუსტად მეტი არაფერი. მე სკრინები მაქვს შენოს. მაგასო დავხრიტოთ ესენი, ამათი დრომო, ამა ჩავაძაღლებთ ყველას, გავანადგურებთ. აი რა არის იცი? ასეთი რამ რო გააკეთო ბესო შენ, მითუმეტეს მე საზოგადოება გიცნობს, მაშინ პოლიციაში დაგიბარებ. აი ამ ხალხს რატო არავინ არიბარებს? ანუ შენი სიცოცხლე არ უნდა იყოს დაცული? რა მნიშვნელობა აქვს? პიტარასმას რო აიღოს უკაცრავად მამათ მამალ ამელგებს წარმომადგენელმა. და გეთქვი, გესროლოს იარაღი რა, ვინ მოკლავს? იცი რატო არა? შიშარა. კიდევ ორი არ არის, ვიღა LGBT-ს მოკლავს უბედურება. პირდაპირ გეუბნები, შიშარა და ლაჩარია ყველა ხელისუფლება, რომლებიც აი იგივე ჯანმოს იმი რა ქვია, ხელმძღვანელს ულვაშიანის უა კაცი. კაცი თქვა ჯერ რომ გავიკე, იქიდან დაწყებული, ხო? ეს საზოგადოება საკმაოდ ღრმად ფესვებ გადგმულია, გესმის? და იმდენად ეშინიათ თუნდაც სახელმწიფო დონეზე მსგავსი ტიპის განცხადებების გაკეთებისა, რომ შიშით გახსოვს მე გავიხსენებ ირაკლი ღარიბაშვილი რო იყო პრემიერ-მინისტრი, განცხადება გააკეთა, შეგახსენებ ირაკლი გააკეთა ესეთი განცხადება, რომ სანამ აი არ უტრირებ ხარა, ტექსტი არ მახსოვს უბრალოდ, ხო, შინაარსია იყო რა. სანამ პრემიერ-მინისტრი საქართველოში არასოდეს არ დაკანონდება ერთსქესიანთა ქორწინება. ეს თქვა ირაკლი ღარიბაშვილი პრემიერ-მინისტრმა. რა ამბავი ატეხეს იცით ამ ფერადებმა? აი სიძულვილის ენა უნდა გენახა იქ რა იყო. სახჩობელაზე აიყვანეს ირაკლი ღარიბაშვილი, მაგრამ გადის რაღაც თვეები და ირაკლი ღარიბაშვილი აღარ არის პრემიერ-მინისტრი. ცუდად დაემთხვა თუ კარგად დაემთხვა თუ რა მოხდა მაშინ ჩააჩოჩეს. აი მშიშარა ხელისუფლება რო იქნები და მშიშარა და ლაჩარი რო გეყოლება სათავეში და თავს რო დაუკნევ ყველაფერს, ვერასოდეს შენ ქვეყანას მორალურად ვერ გადაარჩე. სხვა რო არაფერი რომ კითხოს ნებისმიერ რა გაგიკეთებია შენი ქვეყნისისო, ერთი პასუხი მექნება, ყველაფერი რო გამოურიცხოთ, დაწყებულია ომიდან დამთავრებული კულტურით და ხელოვნებით. მე მიომია და მიბრძოლია ჩვენი და თქვენი შვილების მორალური გახრწნისგან დასაცავად. აი ამისთვის ვომობ დღესაც, იმიტომ რომ თუ მორალურად გაირყვნა ერი, ეს ჩემი სიტყვები არა, ილიას და აკაკისთან თქო, მორალურად თუ გახრწნი ეს, რაც ახლა მიმდინარეობ, ჩათვალე რომ ქვეყანა და სამშობლო არ გექნება და განადგურებული იქნება ბოლომდე. ამიტომ რომ შიშარა და ლაჩარი არ უნდა იყოს ხელისუფლებაში ადამიანი, მითუმეტეს არჩეულებრივ სამოქალაქო საზოგადოებაში. როცა შიშარა და ლაჩარი ხარ, მაშინ აი ეს საზოგადოება, რომელსაც უნდა რომ უმცირესობა გადააქციოს უმრავლესობად, ეს მოძალადე საზოგადოება, რომელიც ახორციელებს არა მარტო, იცი, ფსიქოლოგიური ზეწოლა გაცილებით მნიშვნელოვანია ნებისმიერ იარაღზე.
ფსიქოლოგიური ბულინგი, რასაც ახლა ამ ტერმინს როიყენებენ, გაცილებით სერიოზული შედეგების მომტანია, ვიდრე ამოიღო და იარაღი ესროლა ადამიანს. იარაღს ესრული და მოკლებ, აუცებ, ხმერთმა დაიფაროს უყოლა, მაგრამ ის რომ ნელ-ნელა განადგურებენ და ბულინგს ეწევიან, აი ეს რასაც აკეთებენ, ეს მოძალადე ხალხი. აი ეს LGBT საზოგადოება მოძალადე ხალხი ჩაულებრივი, ხო, რასაც ესენი აკეთებენ, არის სახელმწიფოს დაღუპვის გარანტია. კიდევ ერთხელ იცოდეთ, არასოდეს ამ ქვეყანაში თქვენ არ გეკნებათ ის პრობლემა, რომ აი დაგვდებენ, ქცემენ, მარში ვერ ჩაგვიტარებიო. არა, ხალხო, გიცავენ, თქვენ რომ გიცავენ, იმდენ დამცველი ნეტა იმას ყავდეს. რა ქვია, არ ვიცი, მე ნებისმიერი ინსტიტუტს რა. თქვენ რომ გიცავენ, ისე არავის არ იცავენ. მთელი პოლიცია, ჯარი, უშიშროება, სახელმწიფო კონტროლი, ყველა თქვენ გიცავთ. რისი გეშინიათ? გამოდით და ხმამ აკეთეთ ის, რასაც აკეთებთ. თქვენთვის წყნარად, ჩვიდად, მაგრამ თბილისის თავზე ცისარტყელას დროშა არასოდეს არაფრიალთ. არა, ეს ხო ცისარტყელაც არა. ეს აბსოლუტურად სხვა იმის შეფერილობა. არ ვიცი, მითხარი, რა რამე დიო. იმიტომ რომ ცისარტყელა ხო საერთო ჯამში, აქ როგორა თავში მაგალითად ამას ერქვა მართლაც პედერასტი, ეს იყო ჩვეულებრივი, ესე იგი ენა, ანუ ძალიან რო აღიზიანებთ ეს. ანუ შესულ იმაში სამედიცინო ტერმინი ბესო, რაც ნიშნავდა აი ამ დაავადებას სამედიცინო ტერმინოლოგიით, ხო? მე შემოიღეს სიტყვა გეი. როდი შემოიღეს, იცი? რაც სოფლიო ჯანდაცვის საზოგადოების ის აღმოჩნდა თვითონ ეგეთი და იმან იმას გეი. გეი ნიშნავდა მხიარულ ადამიანს. რა ხო ცისარტყელაც ისეთი თემაა, რომ ესე იგი ბავშვებს მართლაც ცისარტყელა შეიძლება შეაძლო. ცისარტყელა რა მოხდა? როდესაც მოხდა წარღונה დიდი და როდესაც წყალმოვკვეთ დაიწია და პირველი ხო პირველი გამოუცხა, ანუ ეს აბსოლუტურად არაფერი არა აქვს ამ უჟულოებასთან და ამ ხალხთან. ცისარტყელას და ხედავ მე მაინც და მაინც სპეციალურად არის აღებული. ფსიქოლოგიური ის არის, მარტო ფსიქოლოგიაზე. ესეც რა არის, იცით, აი პედერასტი ჩანდა, მაგალითად ცოტა ცუდ სიტყვა, რაღაცნაირად. მე უფრო გეი, მე რაღაც LGBT, მე კაცი დაიბნეო, შეიძლება რაღაც სხვა რაღაც ეგონოს და მე ამას სიტყვა რო ძალიან მარტივი რამ არის. მოდი ჩვენ ერთ რამეზე შევთანხმდეთ რა, საბოლოო ჯამში ვთანხმდებით ჩვენ ჩვენ ნორმალური საზოგადოება არ ვართ მოძალადე ადამიანები. არა, რა თქმა უნდა, არავის ქუჩაში არ ვცემთ, არავის დროშას არ გადავახევთ თავზე და ვინც გადაახევს ის იმას მოკითხეთ, კაცო, მე რატომ ეკითხებით მაგას, მაგრამ არ მოგცემთ იმის უფლებას, რომ ჩვენზე იძალადოთ, მორალურად გაანადგუროთ საქართველოს ახალგაზრდობა და აი ქართველ ახალგაზრდებს ჩაუნერგოთ ის, რომ ყველანაირი სიყვარულია. ეს არის ტყუილი, ფასად მოძალადე. როგორ შეიძლება ყველანაირი სიყვარული იყოს? როგორ? მაშინ კაცის კულა მიყვარს სიყვარულია. აი ზოოფილია სიყვარულია, თავის ცხოველი უყვარს და სკავდებას. ზოოფილია სიყვარულია, პედოფილია სიყვარულია. აი ამას პროპაგანდას აკეთებთ თქვენ, აი ამ ჰეშტეგით სიყვარული სიყვარულია. ეს არის მორალური განაგურება. მაშინ უფალი არ დააწესებ და კაცის და ქალის? რა თქმა უნდა, ხა. მაგრამ რა მინდა შეეკითხო ბესო? აი რა საინტერესოც არ უნდა იყოს, ხო? როდესაც აი ამ კანონს იღებდნენ, კანონს დისკრიმინაციის შესახებ, ხო? წინა დღეს არ რამოდენიმე დღით ადრე გამოვიდა საქართველოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე და თქვა ასეთი რამე, რომ მიუღებელია და დაუშვებელია უკანონობის დაკანონება. და მან თქვა აქვე იქვე სასწაულებრივი ასეთი სიტყვა, რომ ჩვენო არავინ არი ფიქროსო, აი რაზეც ახლა ჩვენ საუბრობდით, რომ ჩვენო არავინ არი ფიქროსო, რომ ცოდვილს ვებძვითო. პირიქით, ყველას მივიღებთ, ყველას აუხსნით, რომ ეს არის დიდი ცოდვა და თუ ამას განეშორებიან, მზად ვართ ყველაფრისთვის დედა ეკლესიამ დაიბრუნოს. სამოც კარგი რამე გაიხსენე. ჩვენო ვებძვითო ცოდვასო და არა ცოდულსო და რა თქმა უნდა ეს ტაბურეტკის დარტყმა, ანუ მის დაჩაგურ არის პირიქით, წამახალისებელი ზუსტად ამ ხალხისთვის. აბსოლუტურად გეთანხმები. მაგრამ რა საინტერესო არ უნდა იყოს ბესო, მაშინ პარლამენტმა ერთხმად ხარი დაუჭირა ერთი ადამიანის გარდა, ერთ-ერთი დეპუტატი აღარ მახსოვს როგორ, სხვათა შორის ნაციონალური მოძრაობა და რა საერთოდ არ უნდა იყოს, რომელიც მივიდა და თქვა, რომ არაო, მე ვაფიქსირებ არას, რომ რამოდენიმე არ მივიდა და ვინც იყო დანარჩენმა ყველა მხარი დაუჭირა. აი ამ ხალხს ხომ ჩვენ ბესო ძალიან ხშირად ვხედავთ, რომ დიდი ჭიქები ზოგიერთს ქართულ საბერძნეთში, ჩვენი ეკლესია, ჩვენი დედა ეკლესია, ჩვენი პატრიარქი და ერთ-ერთმა მაშინ ესეთი რამეც თქვა, ციტო ხელიო დამეჭირაო. აა ხო, მიმეჭირაო. თქვა მაინც? ხო, თქვა. მიმეჭირაო. ამას ჯობია თქვა, რომ მოტყუდიო, ხო? არ შემეშალაო, ხო? ეს ბოდიშიც არა, ამას ჯობია თქვა, ხო? ბოდიშიც არ არის რეალურად. ბესო, რა მაინტერესებს? აი, მოხდა და არც არის, ბევრია, დიდია შანსი, რომ თქვენ მოპარტიამ გადალახოს ეს ბარიერიც, თქვენ გაიმარჯოთ, რომ მოხდეთ. ხომ არის ბრძოლეთ, აი, კანონით რომ გახდეს, დასჯაც არ ვამბობ.
დაჟჯადი გახდეს პროპაგანდა, რა თქმა უნდა. თქვენი თქმის არ იყოს დანარჩენი, ხო, უფალმა თავისუფალინება მისცა ყველა ადამიანს და თავის სახში, თავის აგარაკზე, სადაც უნდათ, რაც უნდათ ისკნან, მაგრამ ბავშვებს ნუ ასწავლიან, ტელევიზიით ნუ გააკეთე. საინტერესო შეკითხვა დასვი და მე ამ შეკითხვის მადლობა მინდა გადაგიხადო. არის ერთი ესეთი მომენტი და კარგი ამბავი გაიხსენე პატრიარქთან მიმართებაში შენ. იცი რა არის? ძალიან მარტივ რაღაცა ყველა მიცის, ჩემი სიგარეთთან მოწევასთან დამოკიდებულება. აი პატარა იმას გავაკეთებ. მთელი ჩემი ცხოვრება სიგარეთს ვებრძვი და კარგი, მეც არ ამწევი. მთელი ცხოვრება, ხო, აი სამსახურში რედაქციაში იციან ბიჭებმა. ძალიან ცოტა ხანი ვეწევდი და არ ვინც კი იმაშებოდა რა პრემიერს უწესებდი არამწევლებს და მთელი პროპაგანდა მქონა. მე რომ სიგარეტის მოწინააღმდეგე ვებრძვი, ხალხო, მე ადამიანს კი არ ვებრძვი, ვინც სიგარეტს ეწევა. ვებრძვი იმ თვითონ პროცესს, სიგარეტის მოწევის პროცესს და იმის ანტიპროპაგანდას ვაკეთებ, რომ ეს არის იგივე ამ შემთხვევაში. რატომ თვლით რომ ჩვენ ადამიანებს ვებრძვით? რატომ თვლით რომ ჩვენ იმ გასაწყლებულ საცოდავ LGBT ადამიანებს ვებრძვით, რომლებსაც ვერ გაურკვევიათ ქალია თუ კაცია? ან უნდა რომ იყოს კაცი და სინამდვილეში ქალია, ან უნდა იყოს ქალია და სინამდვილეში კაცია? არ გებრძვით ჩვენ ადამიანებს და პერსონებს. ჩვენ ვებრძვით იმას, რის პროპაგანდასაც, ჩვენ ვებრძვით ამავდროულობას. ვებრძვით ამ ამავდროულობის გავრცელებას. ჩვენ ვებრძვით აი ვირუსის გავრცელებას, რა ვირუსიც თქვენ გინდათ რომ გახალდოთ ჩაულებრივი ამბავი. და ის რომ ანტიდისკრიმინაციული კანონი მიიღეს. ვინმე საკითხული აქ თავიდან ბოლომდე ეს ანტიდისკრიმინაციული კანონი? შეიძლება ბევრი მათგანი ადამიანების ამ კანონის მიხედვით დასაჯონ. ადმინისტრაციული სახტელი იქნება ეს თუ სისხლის სამართლის სახტელი, ეს ცალკე თემა. რა თქმა უნდა, ლობირებას ჩვენ გაუწევთ ღირსებას. ღირსება არის ყველაზე მთავარი, რომელიც დღეს ქართველს შემორჩა. ხალხო, ადამიანთა უმეტესობას. უღირსი ადამიანები, რომლებიც არიან მოძალადეები, არიან ჰომოფობები და რომლებიც არიან უმცირესობაში, ჩვენ ჩემ თავზე არ ვლაპარაკობ. ჩვენ საზოგადოების ღირსეულ ნაწილს 90%-ს გვახვევენ თავზე იმ ღირებულებებს, რა ღირებულებებს. ვერასოდეს ვერ გადარჩება ეს კიდე რა, იმიტომ აი ბესო, შენ მithumetes ჟურნალისტი ხარ, ჩახედული ხარ ამ საკითხში, კიდე ერთხელ ამბობ, 21 წელიწადი აქტიურობ საზოგადოებაში, ხო? აი 1000 კაცზე მეტი არ იქნებიან რა ეს ხალხი, თუმცა არც კი. კაი, 5000 იყოს. მე ხან დაიფარე. არ არის ბესო, ხო ვიცით ჩვენ? მე ფიზიკის სპეციალისტი ვარ. მართლაც იძე შემოსაკრებები არის. 3 მილიონიან საქართველოში 5000 კაცი არ უნდა ქმნიდეს ამინც. ძალიან მარტო. თუნდაც 10. ხო, უცი, მაგრამ არც არის. კი, აი ეს არც არის. გავბეროთ. და აი კიდევ რო ეს იგი ერთი ესე შეკითხვა მაქვს ბესო შენთან. ჩვენ ვხედავთ, რომ აი ზოგიერთი ადამიანი თითქოს აი ამ LGBT თემთან ბრძოლის დროს აი იმის მაგივრად რომ ებრძოლოს პირიქით აძლიერებს ხოლმე და ჩვენ გვინახი ესეთი მაგალითები. აი იმის მაგივრად რომ მაგალითად აი მე ხშირად მithkoms ეხლა არც დავმალო, ხო? გადიოდა ფილმი მაგალითად სადღაც. და მივიდნენ იქ ამ ფილმის დასაგმუბად. ეხლა მე მაინტერესებს ასეთი რამე. სანამ კანონში ამის უფლება ექნებათ მათ, ხო? დღეს მაგალითად ჩაატარებენ ფილმს, ხვალ შეიკრიბებიან იმ ბაღში, ზეგ სადღაც და რა იქნება? ეცი ყოველ დღე ხო არ უნდა ზდიო შენ ამ LGBT-ს, ხო? კანონი უნდა არეგულირებდეს ამას. აი და მეორე ხო არ არის საინტერესო აი ეხა ეს თემა რა არის? იცით რომ ამ ხალხსაც ვინც ამათ დაძდევს ხოლმე, ხშირ შემთხვევაში. ის კი არ აინტერესებს რომ მართლა აღმოიფხვრას ეს პრობლემა. არა მე დაინტერესებს რომ გაპიარდნენ თორე. აი მაშინ მე მაინტერესებს ესეთი რამ. რატო არავინ ეს ამ ხალხიდან და ეს ერთი ჯგუფი არ არის? არ მიდის და ამას არ აპროტესტებს იგივე პარლამენტის წინ, რომ პარლამენტს მოთხოვოს კანონში ჩაიწეროს ბესო, რომ ეს არის მაგალითად კანონით აკრძალული. მოთხოვოს კანცელარიის წინ, მოთხოვოს თუნდაც შუშის სასახლესთან, სადაც საჭიროა. თორე რა არის იცით, რომ ხშირ შემთხვევაში თითქოს ვითომ ებრძვის ვიღაცა და მეორე მხრივ აპიარებს, მე ეს იმას წემს, ის იმას ტყეპავს და გამოდის რომ ჰერთინი ყოფილან ესე. პირდაპირ დაგეთანხმები? რასაც ამბობ, პირდაპირ დაგეთანხმები. არ არსებობენ ძალები, რადიკალურ ძალებს რომ ეძახიან, რადიკალურ ძალებს. რომელიც იმათ ციკლზე ასხავენ წყალს. კი, ხო, მე ყოველთვის მithkoms ეს, რა, მათთვისაც მithkoms ხოთა შორის. ძალიან კარგი. იცი რა არის ბრძოლის ეს მეთოდი? იგივდება საზოგადოების იმ 90%-ის აზრთან თითქოს ძალადობის მომხრად. არა და ეს ასე არ არის. ჩვენი ბრძოლის მეთოდი, აი მართლა ვისაც რეალურად ღირსებასთან გვაქვს საქმე, ვისაც რეალურად გვინდა ამ ყველაფრის დაცვა, არ არის ძალადობრივი მეთოდი. არის კანონის დონეზე. რა თქმა უნდა, კანონის დონეზე და ის
ტრამპლინი, რასაც ამ შემთხვევაში ქართული ფესვები პირადად მე ჩემთავზე ვისაუბრებ, თორე ეს არ არის მიმართულება ქართული ფესვებისა. პირადად პარლამენტში უნდა სიტყვა თვითონ ქართული ფესვები ნიშნავს უკვე განძლევს იმის საბაბს, რომ უნდა დაიცვას ქართული ტრადიცია. რა თქმა უნდა, უნდა და ვინმეს გონია, რომ ქართული ტრადიცია ის ღვინოში ჩახრჩობა და სისუნოფებით სმა და კრამი. სიმთვრალე ეს არის ხაბრო, ეს არ არის ქართული ტრადიცია. ჩემთან მობზანდით და მე განახეთ რა არის ქართული ტრადიცია და ქართული სუფრის სიმღერა, კარგი სიმღერა, კარგი სიტყვის თქმა, სიტყვა და სიმღერა. ადამიანი ზარხეში უნდა შევიდეს, არ უნდა გასკდეს და თავი არ უნდა დააკლოს. სამი დალია შეგერგებაო, თქვილა კი არ არის ნამდვილი რა. ეს აიგივებენ მაქსიმალურად უწევენ პიარს, ცდილობენ ყველანაირი დისკრედიტაცია გაუკეთონ ქართულ სუფრის რო დაიწყებს დალევას. არის რა. ეს არ არის ქართული ტრადიცია და ვინც ამას აკეთებს, მოაძლევს საფუძველს ამ შტოფებით მიდ და რაღაცა ძროხის სპრიცები და ბრაო უწევია. ბრაო უწევია. ეს არ არის ქართული. ჩვენს აბსოლუტურად სხვა სეგმენტია, აი 90% ღირებული ქართველი ადამიანებისა. ეს ეძახთენ ქართული სუფრას, ეს ლაპარაკობთ. ცოტა და სიმღერის გალობა იყო. დღესაცასია. გალობა იყო. დღესაცასია. აი ხელოვნებაზე რომ ვსაუბრობ. კი, დღესაცასია. ესო ვინ ვინდა შენ ეს იცი? მართლა ერთ-ერთი სპეციალისტი. მე ივერის ბიჭებთან ერთად ვჟდარ ვარ სუფრაზე და ბევრი გადამიღია და ისტორიისთვის შემინახავს და შედით და ნახეს რა არის ქართული. ვეტრე ვისვავს ხა? არ არის სიტყვა, სიმღერა, მუსიკა ერთმანეთის დაფასება, ქალის დაფასება, მოსმენა, მამაკაცის დაფასება, მოსმენის კულტურა. და ღვინის მიღება დოზი. არ არის, აი ჩავისხი წამიყვანე, გამოიძახე, მაგრამ არ არის ესას. აი დავამთავრებ იმით, რომ მე არ მეგულება დღეს ან ვერ ვიხსენებ ძალებს ვერც ერთი ხელისუფლების დროს პარლამენტში, რომლებიც ცდილობენ აი ეს ხაზი გაატარონ და კანონის დონეზე გაატარონ. კანონით უნდა იყოს. საკა მე რომ მეწოდინება კანონით რომ აგრძალულია მაგალითად იმის თქმა რომ მე ქუჩაში გამოვიდე და შემთხვევა მოგიყევი მე შენ ეთერს გარეთ ხო? გამოვიდე და იქ სოციალურს მე მგონი აგრძალულია ადმინისტრაციული კანონით სიყვარულობანა ქუჩაში ასე და ვარ. კოცნა ეს. აგრძალულია რამდენად? აგრძალულია ბაღებში, სკვერებში, ადმინისტრაციული კანონით არის დასჯა. საზოგადოებრივი თავში საგანძელზე. მარკო ქალის და კაცისთვის არის აგრძალული. კაცებისთვის და კაცები როა უბრალოდ უბედურება ეს ბუნებრივი მოვლენა მაინცა. თუმცა ყველამ ვიცით რომ ამისთვის ამ ბუნებრივი მოვლენით ყველა დაკავებული ხო ვისაც შვილები ყავს რომ ხო მაგრამ სახში აკეთებენ ამას ქუჩაში არ უნდა აკეთოთ ახლა კაცი გამოვიდა და გლანდების ეს კანონი კარგია მაგრამ ვერ გავიგე ეს კანონი მარტო ნორმალურ ადამიანებს ეხება არ ეხებათ ამ LGBTQ კიდე რაღაცა რაღაც 1000 რაღაც არქი ხო მოკლედ ძანსაცილო ის არის თემია რა ძალიან სასაცილო თემა ხო თუმცა ეს თემი რომელიც ანგრევს სახელმწიფოებრიობას ანგრევს ა ძალიანაც უნდათ რომ დაანგრიონ მაგრამ არ მოდი შევხედოთ რა დონემდე მივიდა თუ სამხედრო კაცი იყავი, ომობდი, ვეტერანი კაცი ხარ, ხო? აგერ დღეს დღეობით გირჩის ინიციატივით, ხო, ხაშურში 150 წლიანდელიდან 100-მა მიიტანა საბუთი იმისა, რომ არის მამაო. მამაო. და ნახეთ რა მითხრა, მე მამაოებთან ძალიან ახლო ურთიერთობა მაქვს და ეკლესიასთან და ესე იგი სასულიერო პირებთან. შერხო ის ადამიანი, ვინც ამას იღებს ეკლესიაზე უარს ამბობს, ნათლობაზე უარს ამბობს და ის სექტაში წევრიანდება. კი ბატონო, ასეა. და მეორე კიდე ჯარში არ მიდის და ვისი მეძე ვართ მართლა? რა ჩვენ ნახეთ, 5000-სლოვანი ისტორია გვაქვს ბესო. სამწუხაროდ უნდა დაგეთ. 5000-სლოვანი ვაშკაცობის ისტორია გვაქვს და არახსოვს საქართველოს აუოხრებიათ მონღოლებს, რა ვიცი, ვის არა და შარვალ ჩახდილი გინახია ქართველი კაცი. უკანალ მიშველი. კი, სამწუხაროდ ნახე საოკუპაციო ხაზე იქ სადაც. აი ეხლა უნდა მას შემდეგ ვერიდები მე იმ საოკუპაციო ხაზე მის. აი ეხლა უნდა ნახე ბესო. ერთ რამეს გეტყვი რა. ძალიან ცუდ რამეს გეტყვი. სიტყვათა წყობა ძალა ერთობაშია, რომელიც ჩვენ გერბზე გვაქვს დატანილი. აი ამ არასწორმა ადამიანებმა სათავისო ძალიან კარგად გამოიყენეს. იცი როგორი ერთობა? ო სასწაულო. იცი როგორი მობილიზება აქვს? სასწაულო. ტროლების აი Facebook-ი თქო გავლენას ახ. აი ხა ამ ვიდეოს შემდეგ ძალიან ბევრი კომენტარები უნდა წაიკითხო რა მოხდება რა. იგივე გირჩის მიმდინარე, ეს არის მოღალატეობრივი პარტია. აი ეს არის საზოგადოება და ნაკრები იმ ხალხისა, რომელიც პირდაპირ პროპაგანდას უკეთებენ ქართული კაცის და საზოგადოებრივი სახელმწიფოებრიობის ღირსების დაკნინებას. პირდაპირ მოღალატეები არიან. ომს ესენი აიგივებენ რასთან, იცი? კაცის კვლა, აი რო შემოგესევა ადამი, ძალიან მაინტერესებს, ღმერთმა დაიფაროს როგორ ვინატრო ომის განახლება, რომ კიდევ ერთხელ ნახო ვინ ვინ არის.
კიდევ ერთხელ რომ ნახო ბესო როგორ უნდა ესენი შეძრობიან სოროებში და ვაშკაცი ხალხი და ბავშვები და ქალები დაიხოცნენ ესენი უკვე შემძროლი ესენი გარბოდნენ მართლა ის გარბოდნენ სოროში შეძრობიან ესენი ყველა რა ხალხნო გემუდარებით და გეხვეწებით და ყოველთვის გეუბნეოდით იმას და მე სასდაც მithkvals და რომელეთერშიც მithkvals არ აქვს მნიშვნელობა რომელი შოუ იქნება და გადიოდა დღეები და თვეები და ყოველთვის ახტებოდა ხოლმე ძალიან ცუდად ის ჩემი ნათქვამი მინა გთხოვთ და გემუდარები ბიჭებო, ახალგაზრდა ვაშკაცი ბიჭებიღათ, რომ გამოხვალთ ქუჩებში, ვაშკაცობაზე დებთ თავს და საქართველოს სიყვარულზე დებთ თავს და პატრიოტებას, როგორ უბედავთ საკუთარ თავს და როგორ უბედავთ საკუთარ მშობლებს და საკუთარ ღირსებას, როგორ უბედავთ იმას, საკუთარ შეყვარებულებს როგორ უბედავთ იმას, რომ ხდებით რაღაც სასაცილოდ რომ მთელი საქართველო რო დასცინის ასეთი პარტიების წევრად რა მამაო რა არა წევრი კიდე სხვა არის წევრი სექტაში შედიხარ და ნუ არ სამბობ დედა ეკლესია იმაზეც კი თანახმო არა ხელისუფლება რას აკეთებს? არაფერს, მე მგონი, აკეთებს. არაფერს არ აკეთებს და მთელი უბედურება რა არის? ხელისუფლება თავიდან ბოლომდე ხელს უწყობს დეზერტირობის სახალხო მაქსიმალურად ხო, ეგ მაკეტკენ მივდივა რა, იცი რა ხალხო? ბიჭებო, აი ძმებო, ქუჩაში მხვდებით მე ბევრი თქვენთაგანი, სად დაკარგეთ ის ვაშკაცური სული? სად დაკარგეთ ის პატრიოტი? თქვენ როგორ უნდა გაუბედოთ თქვენ შვილს მე პატრიოტიზმზე ლაპარაკი, როცა უკვე შვილები გეყოლებათ? უმეტესობას არის შვილის ფენომენი არიციან მათ. ოჯახის ფენომენი ხომ აი დედის მამის დაფასება ხო? პირველ რიგში ბესო. სახელმწიფო ვერ გასწავლის იმას, როგორ უნდა გიყვარდეს შენი ოჯახი, შენი შვილი, შენი ძმა. სახელმწიფო როცა უზნეობას უშვებს ხო მაგრამ შენ შინაგანისებს შინაგანი ზნეობა შენასაც ამბობ ეს შინაგანად ეს კაცობა ადამიანობა მაგრამ როდესაც სახელმწიფო კიდე ახალისებს დეზერტირობას როდესაც სახელმწიფო ხელს უწყობს ამ ყველაფერს და მეორე მომენტიც არის ნახე მეორე მომენტიც არის როდესაც სახელმწიფო ანახებს საწყალ ხალხს რომ ჩემი შვილი ჯარში არ ჩემი შვილი ომში არ წავა, ჩემი შვილი ფუფუნებაში იქნება და შენ უნდა წახვიდე ჯარში და ჯარშიც არა ყარაულში უყენიათიკა, გამიგე? ისიც რაღაცებს ცდილობს. ამ დროს ესეთი მაპატი და შარლატანური ორგანიზაციები იქნება, რომელიც პირდაპირ ანტისახელმწიფოებრივ საქმიანობას ეწევიან, ხო? რა თქმა უნდა, ამათ გამართლება კი არა აქვს, ვინც ამ გირჩის საბუცილებს, მაგრამ სახელმწიფოა პირველ რიგში. რა თქმა უნდა, ყველაფერი მოდის თავიდან და კანონიდან. მე უბრალოდ სანამ სახელმწიფოს და თქვენი მორალური შინაგანი კანონი კაცები ხო ხართ? ვაშკაცობაზე ხოდებთ თავს, ქუჩაში რო გამოდიხართ, ხო ერთმანეთში ხო ვაშკაცები ხართ? მე რამდენი ვნახე, იცი, კარგი წვეროსანი ვაშკაცებაზე როდებენ თავს და იქ ჩემზე რაღაცები დაუწერეთ. მე პირდაპირ გეტყვი, აღმომიჩენია, მიპოვნია, სახში მიმიკითხავს და ყურია მიწევია მათთვის. არა ძალადობრივი, ყურია მიწევია და დავლაპარაკებია. სიტყვაზე დიდი ყურე საწევარ არის. იცით რითი არიან ესენი ბოტა სლენგს ვიხმარ, არ ვიცი, გატოტუცებულნი, პასუხს არავინ მოგთხოვს. დაგიწერენ იქა, აი ხლა აქაც აი ამ ვიდეოს ქვეშ. ამოიჭრება ეს ვიდეოები და იდება რაღაცები და ვიდეოს ქვეშ უამრავი ვირტუალური ვაშკაცი გამოჩნდება. ლაჩრები ხართ უყველანი თქვენ. ჩაულებრივი ლაჩარი ხარ ადამიანი, რომელიც იქ აკეთებ განცხადებას Facebook-ში თუნდაც ვიყო. რომელი გამოჩნდებიან ასე. კიდა ხალხო, ნუ გჯერათ იმის რომ აი ამ ლაჩრულ კომენტარებს რო წერენ, მათ ნული აქვს კაცობის ელემენტი და კაცობა რა გონიათ იცი ამათ? აუ დავარტყა. არა, თქვენ სიტყვის ზალაც კი არ გაქვთ. თქვენ სიტყვა ზალა არ აქვს. როგორ შეიძლება ხალხმა ხმა მოიღოთ, როცა მთელი საქართველო გაძლიათ? არ შეიძლება მორჩით ამას მთელ საქართველოს. აი ხელში ამოუვიდა ეს ყველაფერი ტროლიზმი, ეს ახაცა ეპისკოპოსობა, იდიოტობა, ღმერთმა დაიფაროს ხან რომი დაიწყოს, ვინ დაგიდგებათ გვერდით? ისევ ჩემი და ჩემის თქვენისთან, ჩემისთან ადამიანები, თქვენი შვილების გადასარჩენად, რომლებიც დღეს უარსაცხადებენ ყარაულში დგომაზე. მოდი ასე ამ დონეზე დავიდეთ. იარაღის მარებას არასწავლიან, იმას არასწავლი. არც მთლად მასია საქმე. ერთი წელი ადამიანმა და კაცმა ყველა უნდა წავიდეს ჯარში. ყველა ბესო. ხალხო, ყველა დაწყებული პრემიერის შვილიდან დამთავრებული გლეხის შულამდე. მე ჩემს საკუთარ შვილზე დაგელაპარაკებით რა, მიუხედავთ იმისა, რომ არც ერთი წესით არ ეკუთვნოდა დედის ერთობა, უნივერსიტეტი, არც ერთი წესით არ ეკუთვნოდა. საკუთარი შვილი უკრაინაში გაუშვი, რო დაამთავრა ნატოს პროგრამა იყო, სხვათა შორის იქ რაღაცა პროგრამა იყო ახალგაზრდა ჯარებთან, რო დაამთავრა იქ გაუშვი საკუთარი რამდენის იყო 16 წლის შვილი იქ. მე საოკუპაციო ხაზზე ჩემთან ერთად დამყავდა და ნებისმიერ ბრძოლაში გვერდით მეკვა. დღეს ჩემი შვილი ემიგრანტია და თქვენ მეუბნებით, რომ იმისთვის არ ვიომორო ჩემ შვილს აქ შეუფონა ქვეყანაში ბაზარო, მასავით ემიგრანტები არ გახდეთ და როგორმე ჩემი შვილი დავაბრუნო აქ?
აქ საქართველოში და თავისი ცოდნა ის რომ 6 ენა იცის, ის რომ პატრიოტი ახალგაზრდაა, ის რომ ღირსეული კაცია და ქართველი კაცია არ მინდოდეს ჩემი ქვეყნის გამოსადგომად, ამას მეუბნებით, პირიქით დაბრუნდეს უნდა ყველა, მაგრამ აქ რო დაბრუნდეს ის 150 ლარიანი სამსახური კი არ უნდა დავახვედრო, თავისი ცოდნის ღირსეული და ღირებული და სამსახური უნდა დავახვედრო და ამისთვის უნდა ვიომოთ და ვიბრძოლოთ ჩვენ რა. ოღონ ხმით კი არა, აი ესე ჩემსავით გამოდ, ნუ გეშინიათ, ნუ რაფ, ნუ ხართ. აი ვაიმე ისინი და მე სამსახურიდან გამომიშვე, რამდენსგან მომისმენია, იცი? ხარს გიჭერთ, ხელს მართ ჩაულებრივი ადამიანები. მაგრამ ვერ ვიტყვი. მიზეზთა გამო ქუჩაში მოდიან, აი თუ ტყუოდეს, არ ვიცი რა, ყველა შვილს გეფიცები. მოდიან ქუჩაში, მადლობას გიხდიან, ბენზინგასამად სადგურზე, სუპერმარკეტში, მე ჩაულებრივი ადამიანი ვარ, ჩაულებრივად დავდივარ ქუჩაში. და ესე ამაყად დავდივარ ქუჩაში, იმიტომ რომ არის მადლობის გადამხდელი და ხელის ჩამომხდევი ახალგაზრდები. მოდიჩ დრო გვაქვს თუ არა, არ ვიცი, ჩვენ ისე შევედით ესხი ამ საუბარში, რომ მართლაც მიუახლოვდით, ხო, ბესო, ესე იგი გადაცემა მიუახლოვდა, ესე იგი. და ერთი იმით დავამთავრებ, მე ციტყვით ახლა გამახსენდა რაღაც. მოდი, ვიტყვი მაშინ. მოდი, კი ბატონო, მოდი მიმართეთ რუსთაველებსაც. რუსთაველებსაც მიმართავ და ახალგაზრდა ადამიანებს, აი მე რომ ძალიან მიყვარს იმ ახალგაზრდებს მიმართავ და იმ ახალგაზრდებს მიმართავ, რომლისთვისაც ყოველთვის ვიომებ ყველანაირი წესით და გაგებით, რომ მათი შვილები და შვილიშვილები იყვნენ მე ამ ქვეყანაში ღირსეულად დაცვონ. სულ ახლა ხანს რამდენიმე დღის უკან პროექტი ჰქონდა ერთი ესეთი ჯუჯები ივერიელებზე მაქსაუბარი და გდანის პარკში, მზიურის პარკში და მუშტაეთის პარკში სამი დიდი ღონისძიება ჩავატარეთ უფასო ბავშვებისთვის, თავის წესების დასვით, ხელზე დასმით, დისტანციის დასვით მაქსიმალურად და კიდევ იმედი მივეცით ადამიანებს, რომ სიცოცხლე ჩქებს და არაფერი ყველაფერი დაკარგული არ არის და პანდემია და ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ჩვენ ვსწავლობთ ცხოვრებას ახალ რეალობასთან ერთად. და მზიურში ვიყავი, მზიურში, ხო, მზიურის პარკში ვიყავ. იქ არის ახალგაზრდები სეირნობენ ხოლმე სკეიტებზე, ახალ თუ იცი ადგილი სპეციალურად მაგათვის. ხიდია იქრა და ჩავედი ამზეურის პარკში, სანამ დავიწყებდი დღონისძიებას 2015 წლის წყალდიდობის დროს, მოგესალმებათ, ეგ პარკი რა დღეშიც იყო. მე მყავდა ახალგაზრდების გუნდი, დაახლოებით 30 კაციანი გუნდი ახალგაზრდების, რომელიც ჩემთან ერთად ასუფთავდნენ და მე ხელმძღვანელობდი, მე ასე ვიტყვი ამ გუნდს რა. მათ შორის იყო ჩემი შვილი, მისი მეგობრები, ჩემი ახალგაზრდა მეგობრები. და იმ ხით რაღაც ნოსტალგიურად მომეწონა რა, როგორ ლამაზად იყო გაკეთებული, მართლა ლამაზად იყო არის გაკეთებული, მომეწონა და ვიხსენებდი, რომ აი ეს ნახე ისეთი რა იყო და რა მოვედი დღეს და მოვიდა ერთი ახალგაზრდა ბიჭი. გამარჯობა, თქვენ ხო ბესო ხართ, ჩუბინიძე ახმე ვთქვი და მინდა ხელი ჩამოგართოთ და მადლობა გადაგიხადოთ და რისთვის, აი იმ ყველაფრისთვის, რაც ჩამოთვალა რაღაცეები და ღირსება, ღირებული რაღაცეები და მე მომყავსო 23 წლის ბიჭი მეუბნება. თუ ამას უსმენ, შეგიძლია გამომეხმაურო ახლაც კი კომენტარებში. მე სხვანაირად გიყურებდი და სხვანაირად ფიქრობდიო თქვენზე. აი როგორც ვთქვათ, რაღაც ახალგაზრდების ის 1% ნაწილი, ესე ვფიქრობდი, ჰომოფობი მოძალადე, რა უნდა ჩვენთან, რატო მოგვიწოდებს იმისკენ, რომ რაღაცეები, მოკლედ, რატო უნდა უსმინო მე მაგალითად ქართულ მუსიკას და არა რაღაცა იქო, ოზი ოსბორნს, ამას ასოს არ მომიწოდებს. მოკლედ, თორა რაღაცა ცუდი შეხედულებები მქონდა თქვენს წინამ, მაგრამ ეხლა მე 23 წლის ვარ, 22 წელსაც მოუყვანია ცოლი და შვილი ყავს ეხლა. და აბსოლუტურად სხვა ღირებულებები დაიწყეთ ცხოვრებაო, გისმენთო ყველა გადაცემაშიო და ხვდებიო, რომ რამხელა სიმართლეს ამბობთ თქვენ და ხვდე ახლა ხვდებიო. რასთან დააკავშირე მე? შვილი რომ ყავს ახლა ხვდები, რამხელა პასუხისგებლობა ავიკიდე მე ჩემი შვილის, ჩემი ოჯახის და ქვეყნის წინაშე. ასეა ზუსტად. ანუ რის თქმა მინდა, იცი? ადამიანებო, ახალგაზრდებო, როცა თქვენ მიხვდებით იმას, რომ აი ეს კაცი ბესო ჩუბინიძე თუნდაც ხო საუბრობს თქვენთვის, ამბობს და მე ეს ყველაფერი გავლილი მაქვს. მე ბაიკერობაც მიყვარდა, მუსიკაც მიყვარდა და დღესაც შეიძლება თქვენ არ გქონდეთ მოსმენელი იმდენი როკ ანსამბლის მუსიკა მაქვს შეგროვილი ძველ პლასტინკებზე, ეგრეთ წოდებულზე, მაგრამ არის ღირებულებები, რომლებიც იცვლება და რომლებიც არის მარადიული. ეს არის შვილი, ოჯახი და სამშობლო. აი ამ სამ ღირებულებას თქვენ ვერასოდეს ვერ გაექცევთ. ადრე თუ გიან მოგიწევთ და შეგუება და ამ 23 წლის ბიჭმა ეს გაიგო და იმედი მომეცა კიდევ ერთხელ, რომ ტყვილად ხომ არ ჩაულია ამ ჩვენს ყვირილს, ხმაურს და ჩხუბს.
ეს იყო ყველაზე დიდი შედეგი იმ ჩემი ხმაურისა და ბრძოლისა და ამის გულისთვის შემიძლია ავიტანო აი ეს ბოტები კიდე რა ქვიათ ტროლები ტროლები ფეიქ რამდენი სახელი ერთის ხო სხვადასხვა აი ამის გულისთვის ძალიან თამამად და ღირსეულად შემიძლია აგიტანოთ ყველა ვირტუალურ სამყაროში იმიტომ რომ თქვენ არც იმის კაცობა გაქვთ რომ რეალურ სამყაროში შევხვდეთ და ადამიანურად აი ეს ერთი ერთზე ვისაუბროთ კი არ ვიჩხუბოთ ვისაუბროთ თქვენ არ ჩხუბის თავი ვისაუბროთ აი ადამიანურად ვისაუბროთ რა თუ გაქვთ საუბრის თავი და საშუალება დავსხდეთ ვისაუბროთ კი ბატონო მადლობა ბესო ერთი ძალიან დიდი მადლობა იმ შესაძლებლობებში რომ მოგზანდი ჩვენთან გადაცემაში მე მინდა ჩვენ მსმენელებს კიდევ ერთხელ შევახსენო დღეს ჩვენი სტუმარი იყო ბატონი ბესო ჩუბინიძე ვეტერანი ხელოვანი პიროვნება რომელიც 30 წელიწადი აქტიურად არის ჩადოს აქტიურად არის ჩართული საზოგადოებრივ მოღვაწეობაში და ახლა უკვე პარტიაში და აი მე უსურვებ მას წარმატებებს მის პარტიას უსურვებ წარმატებებს და პირადად მას უსურვებ წარმატებებს რუსთავში და ასევე მადლობას გადაუხდი ჩვენს მსმენელს რომელიც გვისმენდა დღეს ჩვენს დიდი მადლობა წიწაკატეგოზე გადაცემაში დემოკრატია თუ ოხლოკრატია ნახვამდის მშვიდობიან დღეს გისურვებთ მოგესალმები დღევანდელ ჩვენ გადაცემაში დემოკრატია თუ ოხლოკრატია ვისაუბრებთ პოლიტიკურ პარტიებზე მოახლოებულ არჩევნებზე რეალურად არა მარტო მოახლოებულზე არჩევნები დაწყებული